სიონის სკვერში ქართული სუვენირების გამოფენა გაყიდვა გაიმართა. ნამუშევრები კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმაც დაათვალიერა. ექსპოზიცია კონცერტის თანხლებით მიმდინარეობდა და მისი მიზანი ეროვნული კულტურის პოპულარიზებაა. გამოფენაზე სულ 700 ნამუშევარია წარმოდგენილი და ღონისძიება კულტურის სამინისტროს ორგანიზებით ტარდება. მსურველებს გამოფენის დათვალიერება დღეს საღამოს 21 საათამდე შეუძლიათ. იმედი გვაქვს, ვიცხელთ ნაკეთია, ესეც პატარა სუვენირებად. თექა, ხო? ამას უკვე დაახლოებით ორი წელია, ორ წელიწადზე მეტია, რაც ორგანიზებულად ვეხმარებით ხალხურ მრეწველებს, იმიტომ რომ ტრადიცია ქართულ მასალაში ქართული ოსტატობით მუშაობისა არ გაქრეს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი თუ რაღაცნაირად თაობიდან თაობაზე არ გადავიდა, უბრალოდ აღარ იარსებებს. გამოტანილი მაქვს ქართული სუვენირები, ნაციონალური სუვენირები. სტიმული გვეძლევა მუშაობისა, რათა გავაუმჯობესოთ ჩვენი ქართული სუვენირების კეთება და დაინტერესება მოხდეს უცხოელების მიმართ.